Rudolph the red-nosed reindeer had a very shiny nose. And if you ever saw it, you would even say it glows. All of the other reindeer used to laugh and call him names. They never let poor Rudolph join in any reindeer games. Then one fall, ხედავთ არის დიდი ჟრიამული მოსახლეობის უდიდესი ჩართულობა ამინდის გამოვარესების და მიუხედავად ძალიან მოხარულები ვართ ანაკლი განვითარების კონსორციუმი რომ ვართ ეს ამ ღონისძიების მონაწილედ დღევანდელ ღონისძიებას წინდა საფუძველი ჩაუყაროთ და მომდევნო წლებში ამან მიიღოს ტრადიციული სახე